მოგესალმებით 2026 წლის 17 მაისია. ვიმყოფები მესტიაში. ახლა მე მინდა ვილაპარაკო დღეს დილას უკრაინის შეერაღებული ძალების მიერ რუსეთის დედაქალაქ მოსკოვსა და მოსკოვის ოლქზე დრონებით განხორციელებული მასირებული შეტევის შესახებ და ასევე სხვადასხვა საკითხებზე. მაგრამ სანამ ზემოხსენებულ საკითხებზე გადავიდოდეთ სასაუბროდ, მოგიწოდებთ იმათ, ვისაც აქ ამ პლატფორმაზე ამ აკაუნტზე ჩემი აქტიურობა საინტერესოდ მიგაჩნიათ, იმ მიზნით, რომ უფრო მეტ ადამიანს ჰქონდეს წვდომა აღნიშნულ აკაუნტზე არსებულ მასალასთან, გამოიწეროთ, დააფოლოოთ ეს აკაუნტი, დასვათ მოწონებები, ლაიქები და გააზიაროთ. როგორც მოგეხსენებათ, დღეს დილას უკრაინის შეერაღებული ძალების მიერ რუსეთის დედაქალაქ მოსკოვსა და მოსკოვის ოლქზე დრონებით მიტანილი იქნა ამ ომის დაწყებიდან ერთ-ერთი ყველაზე უფრო მასშტაბური შეტევა, როგორც ქალაქ მოსკოვზე, ასე მოსკოვის ოლქზე და ასე მთლიანობაში რუსეთის სხვადასხვა რეგიონებზე. როგორც საერთაშორისო მედია იუწყება, ლაპარაკი არის, რომ რუსეთის შესაბამის სამსახურები აცხადებენ, რომ რუსეთის ტერიტორიაზე დღეს ჩამოგდებული იქნა 500-ზე მეტი უკრაინული დრონიო და მათ შორის 120-ზე მეტი მოსკოვის რეგიონის ტერიტორიაზე. ხოლო რამდენი ვერ იქნა ჩამოგდებული, ამაზე რუსეთის შესაბამისი სამსახურები არ იტყობინებიანო. წუხანდ დღეს დილის შეტევის შედეგად შეტევები იქნა განხორციელებული მოსკოვსა და მოსკოვის ოლქში, ნავთობ გადამამუშავებელ საწარმოებზე, სხვადასხვა სახის საწარმოებზე, ნავთობსაქაჩებზე, ასევე აფეთქება მოხდა მოსკოვში შერემეტიევოს აეროპორტის ტერიტორიაზე. ეს შეფასებულია ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ შეტევად მოსკოვზე. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ და ის რომ პუტინი გაიმარჯვებსო და ამაზე რომ მიდის ლაპარაკი, პუტინი იმარჯვებსო და კიდევ უფრო მეტი, ახლა საქართველოში ზოგიერთმა პუტინის გულშემატკივარმა ახალი თემა დაიწყო, რომ პუტინი გაიმარჯვებსო კი არა, ვინაიდან უკვე 4 წელი, თითქმის 4 წელი და 3 თვეა გასული, რაც მიმდინარეობს ეს ომი და პუტინი რახან ვერაფრით ვერ იმარჯვებს. ახალი თემა შემოაგდეს, რომ პუტინი გაიმარჯვებსო კი არა, პუტინმა უკვე გაიმარჯვაო, გესმით? უკვე გაიმარჯვაო. თუ პუტინმა უკვე გაიმარჯვა, მაშინ რატო იბომბება რუსეთის სხვადასხვა რეგიონები მასიურად და რატომ იბომბება თვითონ მოსკოვი და მოსკოვის ოლქი, თქვენ წარმოიდგინეთ. რომ ვერ იგებს, ახლა იმიტომ რომ პუტინის გულშემატკივრები ცდილობენ რომ აქ დანერგონ ასეთი აზრი, რომ პუტინის მომრევი არავინ არა და ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე, ახლა ცოტა ზოგიერთი მათგანი მაინც გაწბილებული რომ არის, ცდილობს რომ ასეთი რაღაცა იდეოლოგია გაავრცელოს, რომ უკვე მოიგოო კაცო პუტინმო. ახლა შეხედეთ და ეს ვითარება, რაც ახლა ხდება რუსეთ-უკრაინის ომის მიმართულებით, შეტევები მოსკოვზე, მათ შორის შეტევები რუსეთის სხვადასხვა. ახლა ვიღაცა იტყვის, რომ უკრაინის ქალაქები სხვა იბომბებაო, თავისთავად უკრაინის ქალაქები იბომბებაო, რუსეთი უტევს, რუსეთი აწარმოებს აგრესიულ ომს, მაგრამ ის რომ რუსეთის ქალაქები მასიურად იბომბება და მოსკოვი და მათ შორის მოსკოვი და მოსკოვის ოლქი, ეს იმას ნიშნავს, რომ ომი გრძელდება, ეს იმას ნიშნავს, რომ პუტინი ვერ იგებს, ვერ იმარჯვებს და ვერ გაიმარჯვებს. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, თან ეს ხდება იმ ვითარებაში, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი არის ტრამპი, რომელმაც სერიოზულად შეზღუდა და შეამცირა ამერიკის მხრიდან უკრაინის დახმარება. თქვენ წარმოიდგინეთ, ამან გარკვეული შანსს წარმოადგენდა პუტინისათვის, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ უკვე ასევე თითქმის დაახლოებით წელიწადი და 3 თვე არის, რაც უკვე ტრამპი ოფიციალურ პრეზიდენტობას შეუდგა, პრეზიდენტის ინაგურაცია რაც მოხდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, იმ უპირატესობა, იმ გარკვეულმა შეღავათმა, რაც მისცა პუტინს დონალდ ტრამპის პრეზიდენტად არჩევამ, მიუხედავად ამისა, პუტინი მაინც ვერ ახერხებს გამარჯვებას. უფრო მეტიც, ტრამპი უკრაინის დახმარებას აფერხებს არა მარტო მას შემდეგ, რაც პრეზიდენტი გახდა, მანამდეც 2022 წლის ნოემბრის კონგრესის არჩევნებზე ტრამპის ავტორიტეტი მაშინ ბევრად უფრო მაღალი იყო ვიდრე ახლა და მაშინ კონგრესის წარმომადგენელთა პალატაში, ქვედა პალატაში რესპუბლიკელებმა უმრავლესობა აიღეს და მაშინიდან მოყოლებული ტრამპი აფერხებდა
უკრაინის დახმარებას მაგალითად 60 მილიარდიანი დოლარიანი დახმარების პაკეტი, რომელიც ამერიკამ გაუწია უკრაინას, მაგალითად ეს ერთ-ერთი მორიგი პაკეტი ნოემბერში, აი მაგალითად მოყვას ნოემბერში გადასაცემი პაკეტი, თუ არ ვცდები მაისში გადასცეს, მხოლოდ იმიტომ რომ ისე აფერხებდა ტრამპი თავისი გავლენებით, მათ შორის კონგრესში რესპუბლიკური უმრავლესობის ფაქტორის გამოყენებით უკრაინის დახმარებას და თქვენ წარმოიდგინეთ, უკვე რამოდენიმე წელია ტრამპი აფერხებს უკრაინის დახმარებას და მიუხედავად ამისა ასეთი მომენტი რო ქონდა პუტინს მაინც ვერ მოიგო ეს ხო მეტყველებს იმას თუ როგორი რომ რამხელათი უფრო სუსტი ყოფილა იმაზე ვიდრე ზოგს უნდა რომ გამოაჩინოს და მით უმეტეს ზემოხსენებული ომის დაწყებამდე ზოგიერთს რო ეგონა. ახლა რაც შეეხება უკრაინის დახმარებას, ეს დახმარებას უწევს ევროკავშირი, ევროპის სხვა ქვეყნები და ასევე სხვადასხვა განვითარებული და სხვადასხვა განვითარებული დემოკრატიული სახელმწიფოები, მაგრამ რა თქმა უნდა ამერიკის დახმარების სერიოზულად შემცირება ეს არის სერიოზული დარტყმა სერიოზული პრობლემა უკრაინისათვის, მაგრამ მაინც ვერ იმარჯვებს პუტინი როგორც ხედავთ და მასირებული დარტყმის ქვეშ არის რუსეთის ტერიტორიები. ახლა ამერიკიდან როგორც გითხარით ძალიან არის შემცირებული უკრაინის დახმარება, მაგრამ ამერიკა ინარჩუნებს კოსმოსური დამიზნების, კოსმოსური მონაცემების გადაცემის დახმარებას უკრაინის შესაბამის სამსახურებზე. ანუ კოსმოსიდან ამერიკული თანამგზავრების დახმარებით უკრაინის შესაბამის სამსახურები, შესაბამის ძალოვანი სტრუქტურები აღმოაჩენენ სამიზნეებს და ასე შემდეგ. და ხდება დამიზნება რუსეთის შეერაღებული ძალების გადაადგილებაზე მეთვალყურეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ამას ინარჩუნებს ამერიკის შეერთებული შტატები და ეს გუშინ წავიკითხეთ, თურმე ამერიკის კონგრესს სპეციალურად კანონით თუ არ ვიცი როგორი იურიდიული რასახის იურიდიული დოკუმენტია, მიუღია სპეციალური ასე ვთქვათ იურიდიული დოკუმენტი, რომელიც ტრამპს უკრძალავს, რომ ასე ვთქვათ კონგრესის უკითხავად თუ კონგრესთან კონსულტაციის გარეშე დაახლოებით, გარკვეული შეფერხება ჩაუდეს დადეს ამ მიმართულებით ტრამპისთვის, რომ მოულოდნელად ეს არ შეუწყვიტოს უკრაინას, იმიტომ რა თქმა უნდა ამერიკის დემოკრატიული სახელმწიფო იქ ტრამპს რომ უნდოდეს ვინ დაანებებს იქ უკრაინის მაგალითად 28 პუნქტიანი შეთანხმება რო შესთავაზა ტრამპმა უკრაინას, რომელიც ფაქტობრივად უკრაინის კაპიტულაციას ნიშნავდა განხორციელების შემთხვევაში, გარდა უკრაინის საზოგადოების უკრაინის პოლიტიკური სპექტრის, ზოგადად სოფლიო დემოკრატიული სამყაროსი, თვითონ ამერიკაში მოხდა სერიოზული წინააღმდეგობა აღნიშნული გეგმასთან დაკავშირებით, მათ შორის რესპუბლიკურ პარტიაში და მათ შორის რესპუბლიკელმა სენატორებმა, ანუ ტრამპის თანაპარტიელებმა გააკეთეს განცხადება ზემოხსენებულ 28 პუნქტიან გეგმასთან დაკავშირებით, მათ შორის სენატში რესპუბლიკელების ერთ-ერთმა ლიდერმა მიჩ მაკონელმა, რომელმაც ზემოხსენებული გეგმის განხორციელებას იქნება კატასტროფა ამერიკისთვის, ასეთი განცხადება გააკეთა. და ამ ვითარებაში რა თქმა უნდა თქვენ წარმოგიდგენთ ნოემბერში გასული წლის ნოემბერში რესპუბლიკურმა პარტიამ სერიოზული მარცხი განიცადა დემოკრატიული პარტიასთან მიმართებაში მერების, გუბერნატორების და სხვა არჩევნებზე. ახლა ამ წლის ნოემბერში არის კონგრესის არჩევნები ამერიკის შეერთებულ შტატებში. მაგალითად დიდი ალბათობა არის იმისი, რომ როგორც მინიმუმ ქვედა პალატაში, ანუ წარმომადგენელთა პალატაში უმრავლესობას აიღებსო დემოკრატიული პარტიაო, რაც სერიოზულ შეღავათს მისცემს უკრაინას. რადგან ასე შემთხვევაში სერიოზულად დადგება უკრაინის საფინანსების აღდგენის საკითხი. ხოლო თუ ორივე პარლამენტში გაიმარჯვებს დემოკრატიული პარტია, ეს ალბათ კიდევ უფრო დიდი ის იქნება უკრაინისათვის დახმარება და მაგრამ ამის გარეშე ხო ხედავთ, აი ამერიკიდან ასე შეზღუდული არის ტრამპისგან გამომდინარე დახმარება უკრაინას, მაინც ვერ იმარჯვებს პუტინი და მასიური დარტყმების ქვეშ იმყოფება რუსეთის სხვა ტერიტორიები და მათ შორის მოსკოვი, როგორც ხედავთ. საქართველოსთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად ახლა მაგას სერიოზული ის აქვს გავლენა მსოფლიოზე, რადგან სერიოზულად შეამცირა პუტინის პოზიციები მსოფლიოში, მათ შორის დაკარგა გავლენები ვენესუელაში, სირიაში, ფინეთი და შვედეთი ნატოს წევრები გახდნენ, ირანში მიმდინარე მოვლენებიც ასევე მისი პოზიციების დაკარგვას ნიშნავს, ასევე სომხეთ აზერბაიჯანის მიმართულებით რაც ხდება, ესეც პუტინის პოზიციების სერიოზული შემცირება და საქართველოსთან მიმართებაში თქვენ წარმოგიდგენთ უკვე თუ პუტინის საქმე რაც უფრო ცუდად წავა, რაც უფრო გაუჭირდება, მით უფრო მეტი ალბათობა იქნება იმისი, რომ ან ნებით თქვას უარი საქართველოს რუსეთის მიერ ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაციაზე, ან თუ დამარცხდება, მაშინ მით უმეტეს უფრო ეს კიდევ უფრო რეალური გახდება. ანუ ნებით თქვაში გულის
გულისხმობ იმას, ისე როგორც ნებით დათო მაგალითად ფინეთის და შვედეთის ნატოში შესვლა და ასევე ვენესუელის ამდები და ასე შემდეგ. ხოლო გარდა ამისა, პუტინის გამარჯვების გარეშე ხომ ხედავთ საქართველოში დიქტატურა კლასიკური გაგებით, როგორც ეს ოფიციალურად აღიარებულია დემოკრატიის ინდექსის სიაში, როგორც ეს არის რუსეთსა და ბელორუსიაში, საქართველოში ვერ ხერხდება, რადგან თუ არ იქნება საიმედო მოკავშირეობა დიდი მეზობელი დიქტატურისგან, იმის გარეშე საქართველოში კლასიკური გაგებით დიქტატურა ვერ უყარდება. კარგად ბრძანდებოდეთ.